რას ვაკეთებდი არასწორად და რა გავაკეთე იმისთვის, რომ ეს პრობლემა გამომესწორებინა. ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა ტრეიდერებში და ჩემში მათ შორისაც თავიდან იყო, რომ ჩემი კონცენტრაცია და მთლიანი ფოკუსი იყო ამ საქმეში ფულზე. ძალიან ბევრი შეიძლება გამომიხდეს და მითხრას, რომ ფული, ფული, ფულია მთავარი ამ საქმეშიო. ისე ამ საქმეს არავინ არ დაიწყებდაო, ბევრი მეტყვით მაგას და მაგაში გეთანხმებით კიდევაც. ფული რო არა ამ საქმეს ინტერესი დაეკარგებოდა და თუ რაღაცა რევორდი არ იყო საქმედან გამომდინარე, ამ საქმეს არავინ არ შეხედავდა სერიოზულად, მაგრამ თქვენი კონცენტრაცია ხალხო დაიმახსოვრეთ, რომ თავიდანვე ფულზე არ უნდა იყოს, იმიტომ რომ დაკარგავთ რეალურ ფოკუსს, რომ პროგრესი რო განვიცადოთ, ხო? რა გავაკეთე რომ გამომესწორებინა? ჩემი მთლიანი ფოკუსი გადავიდა იმაზე, რომ კონცენტრირებულიყავი ჩემს თითოეულ ტრეიდზე, რომ ჩემი მაქსიმუმი გამეკეთებინა და ჩემი მაქსიმუმი ჩამედო მარკეტისთვის და არ მეფიქრა ფულზე, ანუ არ მეყურებინა საერთოდ ფულისთვის, დაჟე გაქრობილიც მქონდა რამდენ ფულს წერდა მარკეტზე, არ მეყურებინა მაგისთვის და მხოლოდ მქონოდა კონცენტრაცია იმაზე, რომ მე A+ სეტაპები გამეხსნა მარკეტზე.